დებო და დებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს, როგორც ყოველთვის. მე როგორც ყოველთვის, ეხლა ჩვენ შევდივართ ქალაქ კორში. უნდა გაჩვენოთ როგორია, რეებია, ისა ესა. მყავს მარტო რამდენიმე მაქანა, არ ვიცი. რამდენი ხანია არ იცით, არ მითამაშია. გუშინ ქალ ერთს ვთამაშობ, მე სულ, იმიტომ რომ დრიფტი მიყვარს. აქ დრიფტი არ არის. მე მყავს ერთი მანქანა მხოლოდ, ორი მანქანა. ძალიან დებილობა მანქანები, აგე. ტუნინგიც ძალიან ძნელია ამ თამაშში და აი ჩემი ძალიან დიდი ქონაა, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო და 5 ლაიქამდე ან 10 ლაიქამდე ამიყვანოთ. ძალიან დიდი თხოვნაა. ჩვენ შევდივართ ეხლა მულტიპლეიერი არ გვინდა, როგორც ყოველთვის, single player-ში. აქ ეს მაპებია ისა და როგორც ყოველთვის ჩვენ შევდივართ off-road-ში. როგორც ყოველთვის არა, off-road-ში უნდა შევიდეთ. მე გაგაცნობით ეხლა თქვენ გუშინ უბრალოდ გადავიღე ვიდეო. მე ეხლა თქვენ გაგეცნობით. მე ქვია ნიკოლოზი ნიკოლოზი ვარ 9 წლის და ქვია ნიკოლოზი, იცით და გვარად მოყოლა. ეხლა ჩვენ მე მაგალითად ძალიან მიყვარს off-road-ი, მიმიჩნევთ. და მაგიტომაც შემოვედი ეხლა off-road-ის მაპზე. ძალიან მაგარი გრაფიკაა, იმიტომ რომ გაწეული მაქვს მთლიანად, თუ გინდა გაჩვენებთ. აგე გრაფიკს. ულტრა, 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 ჰიგ, ულტრა, ულტრა. სულ წაწერილი. ეს მანქანა მაგალითად პირველად გავიყენე, ცოტა იაფი იყო, მაგრამ რა ვიცი, სული არ მქონდა. გავატუნინგე ცოტა დიდად ახლა ჩვენ ვართ off-road-ში მივდივართ და აქ უნდა გაჩვენოთ ერთი მაგარი ადგილი. მაგარია. და ფულიც შეიძლება მანდ იყოს რა. ვინც ფულს აგდებს და ის არის, განახებთ ეს. წავედით. მე მაგალითად სულ არ ვთამაშობ ქალ პარკინგ და მაგიტომაც არ ისეთი.